Rai șețuala Ucrainis mobleni tandar, atom ariz ahla, hel sa urele momente, mistuis. Mogu să-l mai bit, mi-o să-l mai bit, cum smag urebel, sana mama ze gadeu de tau celul tunar, nici nu sunt romes, zogada, ciahle, araris, Israel, kantha de barat, kashgera, bibiloma, echita gamul din erenom, istoria ulat, schod, schod, inia piro pe biut, schod, ahla, meamas, magal tat ca sunt tot cum zatia în cele biro, zat, cerchi de atas ras tot cum zat tormet, el, rod, zat, chat, ar degres, o de boli referendum, da, mogu de blobi și asa, hep, sa mai ceaploși, mașin delba, imis, ca toalistin, ta se vreo. Mașin gamodzeve bulik nekita natasobit kartveli mașina ts iqo es mistrafeba rom samachablo qopiliqo rusetis natsili anu damokidebloba ariqo mkholot marti ertaderti mizani amis shemdeg uqo rats upro mtsvabdeboda aso vtkat urchertebi urchertobebi rusets da sakartvelos shoris mit upro meti intensiobit miiqebda aso vtkat samachablo rusetisken igive amisi gamodzakhili aris 2011 tsels rusetis aso vtkat rusuli enis sakhamtsipo enad gamotskhadeba სამაჩაბლოში ეგრეთ წოდებულ სახელმწიფო ენად გამოცხადდება და 2017 წელს უკვე ჩვენ ხედავთ რომ მათ შეცვალეს საერთოდ დასახელება სამაჩაბლოში და მას დაარქვეთ სამხრეთ ოსეთი ალანია. აქედან გამომდინარე ეს სიახლე ნამდვილად არ არის და მუდმივად ესტრაფოდა ამას მარიონეტული ხელისუფლება, თუმცა დღეს უკრაინის კონტექსტმა შეცვალა ბევრი რამ. ანუ საერთაშორისო კონტექსტი არის მათთვის ახარბიელო, გამომდინარე იქიდან რომ რუსეთი, ასე ვთქვათ, არ არის მაინც და მაინც, მას არ აქვს იოლი გასეირნება უკრაინაში, შეიძლება ითქვას და და მაინც ვერ ახერხებს თავისი სამხედრო მიზნების სრულ რეალიზებას. ასე ვთქვათ, რუსეთისთვისაც ხელსაყრელია ამის აღიარება, უბრალოდ რუსეთის ნაწილად აღიარება სამაჩაბლოს იქიდან გამომდინარე, რომ მათ ჭირდებათ პატარ-პატარა გამარჯვებები თავის სამეზობლოში, მარტივად რომ ვთქვათ, იქიდან გამომდინარე, რომ კიდევ ერთხელ მათ ძალიან რთულად აქვთ საქმე უკრაინაში და თუ დავშვათ ჩიდა აუდიტორიისთვის ეს იქნება მესიჯი, რომ ჩვენ კვლავ ძლევა მოსილი ვართ, კვლავ აკონტროლებთ ჩვენს მეზობლებს და იმას ვაკეთებინებთ, რაც გვინდა ბჭყალებში, ეს იქნება მათთვისაც ხელსაყრელი კონტექსტი. თუმცა ამ შემთხვევაში შესაძლებელია თუ არა, რომ შეუთანხმებელი ყოფილიყო მოსკოვთან ბიბილოვის ეს განცხადება, ვინაიდან ჩვენ ვნახეთ დღეს, რომ დმიტრი პესკოვმა განაცხადა, რომ კრემლში არანაირ ზომებს არ იღებენო ბიბილოვის განცხადებასთან დაკავშირებით. აბსოლუტურად, მათთვის შეიძლება ეს იყოს ხელსაყრელი, მაგრამ წინასწარ შეთანხმებული დიდი ეჭვია, რომ არ არის. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის უფრო მეტად ბიბილოვის ინიციატივა, ანუ სამაჩაბლოს, ასე ვთქვათ, მარიონეტული ხელისუფლების ინიციატივა. Imi scăd toalele cine bitor, mat altuși surdat, anu abxazetis când gânsoabit, abxazori contextii din gânsoabit, mat altuși surdat, haram xalut, pchalevșit amuk, ide bloba, arabe drusetis nazilat copna. Da, este tari sertquari, gadat scotile ba, matim xridan ro, mai e xarahan druseti aristag abe boli, samxadro complete tu Ucraina, xarahan chuen batalione bica bagzavneti, cu titrom sama chablo din gaim zavren, jaris catsebi Ucraina și, ake din gamov din erero, modi, knep chuen srame, mi vigo tatmo ba rusetis, când datpo ba. Și întoarce și cineva, mati Rusetis Federația asta mi-erteba manipulată. Și cineva, ușir de bote, se sarcine, psa prezident, o arcine, ce gurzi, sunt moric de pact o prezident, sic ce ven, sunt randeni metreși, cum așa e zleba, este Oscar Gori, ține sarcine, hric, ich mai bismo sa pove. Tradia, es și de politicul context, este catat al inebelia, mi se asept cu at ponzerom, kit in auri arcine, bit sami timoigo, magram, asept cu at sartot samo ceablo și arcebo, asept cu at sahal. Să halcho dacuita. Romisini gătnen Rusetis Federatis națiili da, rătcmau da, amestanat cu ecne basacme. Is pact oriasa vei romes hararis şetachme boli Rusetis Federatia stan. Imazat motumbstrom, tu nats pescois cand scade pat cu erat saxanet romelits. Am observat hari zome bijerjob tamastan da capșeb tarar mica boli. Magram meurem creu es rătcmau da, halsa creli ecne bar Rusetis tuisat. Me short va razris cand rom Rusetia mitwer persveri cheidab cheidle bai cheio. Și da urit oris tuis. Patar-patar gamarjobebis, ასე ვთქვათ, gamo, რომელიც მათ ციცოდა, ასე ვთქვათ, ჰაერივით ჭირდებათ, მაგრამ ამასთანავე, რა თქმა უნდა, შიდა პოლიტიკური კონტექსტით გასათვალისწინებელია და ისიც, რომ აფხაზეთისგან გასხოვებით სამაჩაბლოში არ ცოცხლობს. აი, სწორედ ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, აფხაზეთი, ეს ორი ოკუპირებული რეგიონი, მათი დე ფაქტო ხელისუფლების პოლიტიკა რომ შევადაროთ ერთმანეთს, ჩვენ უკვე გავიგეთ, რომ სოხუმში ასე არ მიაჩნიათ და მათ არ სურთ რუსეთთან მიერთება, რითი განსხვავდება ამ ორი დე ფაქტო ხელისუფლების politica ertmanetis. Tavari განსხვავებული ნიშანი სწორედ ეს არის, რომ აფხაზებს ჯერ კიდევ აქვთ და ყოველთვის, ნუ 90-იან წლებიდან მოყოლებული ჰქონდათ ეს ილუზია, დამოუკიდებლობის ილუზიის ქონა, მათში იყო ღრმად ფეს გადგმული, ხო? Და სამაჩაბლოს რაც შეეხება, ნუ ისინი აი დრო შეხვდა თვითონ რეგიონს, იმდენად ღარიბია ეკონომიკურად, იმდენად ხმელეთით მოცულია, რა ვთქვი, არის გასასვლელი, ხო, ზღვაზე, აქედან გამომდინარე, მათ უფრო მეტად აქვთ უფრო ძლიერი მეზობლის ამ შემთხვევაში რუსეთის იმედი.
ხო? აი აფხაზებს რა შეხებათ, მათ თვითონ აფხაზურ საზოგადოებას აქვთ საკმაოდ ასე ვთქვათ ნეგატიური სენტიმენტები რუსიფიკაციასთან დაკავშირებით. Ანუ პასპორტიზაცია, რომელიც აქტიურად მიმდინარეობს, როგორც აფხაზეთში, ასევე სამაჩაბლოში და სხვადასხვა ეტაპზე უფრო ინტენსიური ხდება ხოლმე, როგორც 2008 წლის ომამდე მასიურად მიდიოდა პასპორტების და რუსული პასპორტების დარიგება ორივე რეგიონში და აფხაზებს ეს აწუხებთ. ისინი თვლიან, რომ მათი როგორც აფხაზების გადარჩენა შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს, მაშინ როდესაც რუსეთი მათ გადაყლაპავს, რადგან სწორედ ამ პასპორტიზაციის პოლიტიკის გათვალისწინებით, რუსიფიკაციის პოლიტიკის გათვალისწინებით, მათთვის არ არის ხელსაყრელი ესეთი მჭიდრო კავშირები რუსეთთან, თუმცა ამის დამაბალანსებლად ასევე არსებობს ის მრავალი ხელშეკრულება, რომელიც ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება, რომელიც აფხაზებს გაფორმებული აქვს რუსეთის ფედერაციასთან და რომელიც გულისხმობს სამხედრო სფეროში დახმარებას და ეს ხილეთ კიდეც ეს ბრჭყალებში დახმარება, როგორ გააგზავნეს და აგზავნიან აფხაზეთიდან და სამაჩაბლოდან ათაულობით ასაულობით ჯარისკაც უკრაინის ტერიტორიაზე.